მეგობრებო, ამ ნაწილში ჩვენ განვიხილავთ კიდევ ერთ მეტად საინტერესო საკითხს და საერთოდ იმას, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში ძალიან ხშირად მოსიღებს ფათაშორის. ჩვენ გვაქვს ასეთი თითქოს დაკვირვება, ჩვენეული დაკვირვება, როდესაც ადამიანი გარდაიცვლება, ხო? კარგი ადამიანი. აი, ყველასათვის მართლა კაი ადამიანი, ხო? მაშინ ხო ვიტყვით, რატომ მოკლა კაცო ეს ღმერთმა, რა აი ესეთ ადამიანს რატო კლავს, რატო მიყავს, ესე, მაგრამ გაგძლება არ ვიცი ჯერ. მაგრამ უცებადად ჩვენ პასუხობთ ასე რაღაცა. ღმერთო, რჩეულები მიყავს. ეს არის თითქოს ჩვენი დასკვნა. მაგრამ ეს ვინ ჩაგვინერგა და თუ ჩაგვინერგა კიდე რატომ დავიჯერეთ, ეს გავარკვიოთ ახლა ჩვენ. მოდით ახლა პირდაპირ ასეთ კითხვას დავსვამ. თუ ღმერთ რჩეულები მიყავს თავისკენ, რატომ? უბრალოდ პრიმიტიული კითხვა. რატომ? რატომ არ მიყავს ღმერთს ის ცუდი ადამიანები და რატომ მიყავს კარგი ადამიანები? მაგრამ ხო ის აუცილებელი? პასუხი ხო ჩვენ მეგვაქვს, გამზადებული უკვე. ნახეთ, რატომ? იმიტომ რომ იქო სულეჩიო ღმერთთანო მხოლოდ კარგ ადამიანები სჭირდებაოდა, ცუდებს არღებულობს, ცუდებს აქ ჯოჯოხეთში ტოვებენ. კი, მაგრამ როდესღაც ეს ცუდები კიდე ხო მოკდებიან ხალხო? ხო მოკდებიან. მერე სადღა მიდის ეს სულები? რა თქმა უნდა, ცუდი ადამიანის სული არ მიდის ღმერთთან, ხო? მაშ ვისთან მიდის? სატანასთან? და რა გამოდის, ესე იგი, კიდევ მათემატიკურ დასკვნას გიკეთებთ. რა გამოდის, სატანა უფრო მიმტებებელია, უფრო გონიერი აღმოჩნდა? და ღმერთი ეგოისტი აღმოჩნდა? იმიტომ თავისკენ უნდა მარტო ის გარგები. რაღა, სატანისტვის ხომ ის ცუდი ადამიანი კარგია მისთვის, ხო? მაშინ მას რატო არ მიყავს ის? გესმით, აი სად იღება გონების კარი ხალხო ხო? ანუ ეს დედამიწა ხო არის საერთო მოედანი ღმერთისა და სატანის საბრძოლელი, ხო? ღმერთს აქვს თავისი ხალხი, ასე ვთქვათ, თეთრები, ნათელი ხალხი და სატანას აქვს თავისი, ნუ შავი ხალხი და ცუდი ხალხი, ხო? თუ აქ მიდის ბრძოლა და თუ მე როგორც ღვთისმიერი ადამიანი თეორი წესების, რიტუალების ცხოვრებაში გატარების და ყველაფრის და სიკეთისთვის და ამისთვის ვიბძი, ვიბძი, ვიბძი და მე კიდე შენ მიყავხარ უფრო ადრე ვიდრე შობლძაღლები? ეს რა პრინციპია? ვერანაირი ლოგიკა ვერ გამსმს პასუხს ხა მე რასაც კითხავს ვსვამ. ან კი ესე იგი რაც მახსოვს სულ ბებია, ბაბუა და პაპა სულ ასე ამბობენ და ჩვენც ამას ვიმეორებთ. კი, მაგრამ რითი ვერ შეივსო ეს ღმერთმა? ან ღმერთის ის როგორ შეიძლება ასეთი რო თქვა კაცო, ის ხო მარადიულობა, არც სიმციაც, არც სიგანია, არც ნუ რითი რა რითი ავსებს ამას? ან რითი ვერ შეივსო ამდენი საუკუნე ამ კარგი ადამიანების სულები? ნუ სად არის აქ ლოგიკური პასუხი? არსებობს? არ არსებობს ხა? არ არსებს. არ არსებს, იმიტომ ეს აბსურდია. იმიტომ არის აბსურდო, ჩვენ ალია ბალია არ ვიცით, ან საერთოდ ჩვენი დაბადების რატო მომოვიდნენ ამ რაზე მოდის ადამიანი და მე რაზე მიდის იგი, ხო? ზარალ. ან თუ მოხვედი ამა და ამ შუალეჭი, ანუ დაბადებასა და საფლავშორი რა გააკეთე? ეს მეორე საკითხი. მაგრამ მე რატომ მიყავხარ უფრო ადრე ვიდრე ის აბაზაკი? ეს არ არის ღმერთის სისტემა ხალხო. ეს სულ სხვაგან ვარ ჩვენ. სულ სხვა სისტემაში ვარ ხალხო. გესმით? ჩვენ ღმერთი წარმოდგენას არ ვიცით რაღაცა. როგორც რამდენჯერ ვთქვი, ეს არ არის წერებიანი ბაბუა თუ мама იქ ვიღაც თეთრებში გამოწყობილი და რომელიც ეტყვის რომ ის ვინც მოდის ახლა ჩვენზე, აქეთ წადი, შენ იქეთ წადი. ეგრე არ არის ჩემო გარგებო. ან თუნდაც ასე იყოს, დავუშვათ, რომ მიყავს ეს, ასე ქვია, ეს კარგი ადამიანები და ამათი სულები, ხო? მერე და რითვერ შეივსო?
და თუ შეივსო კიდე, მაშინ სადღა არის შედეგი? გესმით? კაი, შეივსო რაღაც ის ღმერთის იმალაკვია. ხო, მაგრამ აქით ადეკვატური შედეგი ხო უნდა იყოს დედამიწაზე, კაცო? ადამიანთა ქმედებებით, ცხოვრებისეული გარდატეხით, მშვიდობიანობისაკენ, არაუმიანობისაკენ, სიყვარულისაკენ. სად არის შედეგი, ხალხო? კაცობრიობა ჩაიფლო სატანიზმში. თავით ბოლომდე. აქვს ვინას ადეკვატური პასუხი? მეორე კიდე. კითხვა ასეთი. მეორე საკითხი უფრო სწორედ. ესეც თითქოს ნაწარმოებებში არის ალაგ-ალაგ და რაღაცები. ჩვენ კიდე ვიმეორებთ ამას. ღმერთო, ვინც უყარსო, სწორედ იმას მოულესო სასტიკ განსაზღვრას. ესეც თვალსაზავური. კაცო, თუ ადამიანი ამ ჯოჯოხეთში არის მომოვლილი ღვთისმიერი ადამიანი. თუ 1-ა, 2-ა, 5-ა, 10-ია, 1000-ებში, ხო? იბძვიან, ესე იგი, იმისათვის, რომ საღვთო ძალამ და მადლმა რამენერად ხალხში გაჟონოს და მასები, ნუ კეთილი გაგები როგორ ღვთისმიერებისაკენ გადმოიბიროს, ამისათვის იბძვის, თავზე ხელი აიღო, ბევრი შოლტი მოხდა, ბევრი, ნუ ბრძოლა, გინება, ლანძღვა, ერთი ამბავი, მოკლედ და ამასობაში მიმტკიცებთ იმას, რომ სწორედ იმიტომ რომ ღმერთს უყვარს, იმიტომ ხდება უმას სასტიკი განსაზღვრული. უჯო არ გვეყო ამდენი გალაღვა, ამდენი გინება, თაფლავდასმა, შეურაცხყოფა, ნუ ზოგიერთ ციხეში იჭერენ, ზოგიერთს კლავენ. ჯო ვერ გავიგე, მაშინ გამოდის რომ სატანა თავისიანებს თავზე ხელს უშვამს ასე ვთქვა, ხო? ამადლის ყველაფერს და მე იმის გამო რომ მე ვებძვი, მე ჩემზე არ არის, ნუ ასე ვილაპარაკოთ, ხო? იმისათვის რომ მე ვებძვი, აი ამ უბედურებას, უკეთურებას. კიდე მე უნდა გადამაყოლო კაცო შოლტი? იმის მაგრამ ძალა მომცე. ძალა მომცე რაღაცნაირად დაუმტკიცო მე სხვას ვიღაცებს რომ აი შენ რო ხვდეს ძალა მაგა მე და შენ რო მიდიხარ უკან, აი იმიტომ განახო რაღაც შედეგი რომ ჩემი ღმერთი უფრო ძლიერია. არა. მოდის ღმერთი და ჩვენ კიდევ შოლზე გადაგვაკრავს ზურგზე. უბედურება ის არის, რომ ჩვენ აი ესეთი იდიოტობები დაგვაჯერეს. არადა ხა რო ადგეს ეს კაცი? და იმის მაგივრად რო აი უხეშახა ჩინმენდლები რომ მივიღო მე და ასე თქვა წინსვლა რომ მომცე? იმის მაგივრად მე კიდემ ჩაგრავ და კიდემ ჩაგრავ თანაც იმ თვალში ვისაც ვებძვი, ხო? მაშინ ნებისმიერი ადამი ამას არ გაუძლებდა კი არა, უბრალოდ გულს აიყრიდა და ადგებოდა და შეუერთდებოდა იმ ჯგოს ვისაც ებრძოდა. ვიდრე დაანტკიცდება, დაანტკიცებდა ეს თავის როე ჩემი ღმერთი არ ყოფილა ბიძია, სწორი და მართალიო. და მეტი ვინაიდან სხვა აღარ არის, მეტი ცხოვრება და გზაგასაგანი და რაღაცა ადგება და იმ ჯგო შეუერთდება და იმათებური გახდება, ბარეღა. ეხა გამიგე სწორად მე როგორ მე იმას გიარო, ღმერთი უარყოთ მეთქი, მაგრამ ჩვენ რაც ჩაგვინერგეს და რასაც ვიმეორებთ სპონტანურად, ხო? აი ეს არის ყალბი, ხალხო. ამას არავითარი ლოგიკა არ აქვს. აი ხო ხედა რამდენი საუკუნე ახლა ეს კითხვა არ დავსვი არავის. მე თქვენ ფაქტის წინაშე დაგაყენდი კითხვები დავსვი. რომელსაც ადეკვატური, აი თუნდაც რანაირი ლოგიკაც არ უნდა მოიხმარიო, ხო? არ არსებობს. ვერც დამიდგება, ვერავინ წინ და გამცემს აი ნორმალურ პასუხს. კაცი რომელიც საკუთარი სიცოცხლის ფასად, ოჯახის სიცოცხლის ფასად იბძვის თავს არ ანებებს, მოკლედ შეაკვდა ყველაფერს აკეთებს, იმისა თავის ტანჯული ცხოვრება გამარჯვებამდე მიიყვანოს და შენ მიდიხარ და კლავ. აი ჩავთავთ ახლა ბიბლიის აპოგეა. ქრისტეს წინათ კიდე რამდენჯერ ვთქვი ლექციებში გამამტკიცე და კიდე ვიმეორებ. ქრისტე რომელიც ღმერთისათვის და ღმერთის შვილი იყო, იბძოდა მთელი ცხოვრება, ხო? ქატანჯეს უკანასკნელამდე, მერე ჯვარსაცფეს და მერე ისიც კი ათქმევინეს. ნახეთ ახლა, ნახეთ რა როგორია.
ღმერთო, რატომ იმატოველო? ღმერთი როდის იყო თავისუფლოს მიატოვებდა. მაგრამ ეს ხო ურიული სიყვარულს ვქნათ. ზახოდი. და ეს ჩვენ კიდე დავიძერეთ. ესე იგი, იესო მიშოდა თუ რა ელოდა მას? ხო? და მას ერთი კაბელი უკან არ დაუხევია. წავიდა პრაქტიკულად თავგანწირვამდე, ხო? აღმერთმა ხო იცის კაცო ეს? და თუ იცის, რომ იქამდე მიდის, ბოლოს მაინ შეინანე. ბოლოს მაინ შეინანე ხალხო, ადამიანო. მერთო ასე ვთქვა. მე მართლა არსებობ ღმერთს კი ამბობ, ჩვენ შორის ვარკვეთ ახლა აი ამ სისულელს, რაც დაგვიწერეს და ჩაგვინერგეს, იმას არ ვამბობ ხალხო, გესმით? იმ დროს მაინ შეუნანე. აი როგორც ის იყო, რა ქვია, აბრაამისა და ისააკის ამბავი, ხო? ღმერთი რო ეუბნება ისააკს, აი მე შენ თუ გიყვარყვარ ყველაზე მეტად და ასე მიდი და შვილი შემომწირეო. ხო ასე? ხმას რო აღმართავს და მე რე იმ დროს ეუბნება ღმერთი, კარგიო, ჯერავს, ხო? თუ იდათმო და ნახა და დააწმუნდა, ხო, რომ აბრაამი მართლა მისი ძე იყო და მისი შვილი და ასე შემდეგ ქრისტიანი პიროვნება. მაშინ იგივე პრინციპით ქრისტე რატო არ შეინდო? რატო არ გააკეთებინა სასავლი თუნდა ჯვარცმინო, ჯვარცმანზე არ ყოფილა საქმე, მაგრამ უკვე კარგი ხა, იმას მიყვებით რაც მიწერია, ხო? იმ ჯვარცმინა გადმოსვლას რა უნდა და კაცო დაანახებდა იქვე ყველას, ის თავისი ჯვარცმელიანად და იქაური ხალხი ყველას დაანახებდა თუ რა სასავლი ყველა ფერხთი დაემხობოდა მაშინ. გესმით, ეს ხო განვიხილეთ ძიან ეხობოდა გადამეორე. მაგრამ ქრისტოს спаси себя и нас. Истинно говорю. Ныне же будешь со мною в раю. შენ თუ მართა ქრისტე ხარო, ანუ ხა ქრისტე კი არა, იქ ბიბლიაში სხვა წერია, შენ თუ მართლა ღმერთი ხარ და შენი ღმერთი უძლეველი არიო, მაშინო იხსენიო შენი თავი და ჩვენს გაგვან თავისუფლებო. ბუნებრივია ხა ელემენტარული ასე ეთქო და ხო? მაგრამ პასუხი რა არის? პასუხი არის ქრისტესა, რომ ნუ გეშინიათ ჩვენ ჩემთან ერთად მოხდებით სამოთხეში. დაგაკმაყოფილოთ ახლა ამ პასუხმა თქვენ. მოდით ახლა ვიაზრონოთ ადამიანურად. ადამიან, პირველი ადამიანი, ჰომო საპიენსი რო გააჩნია ღმერთმა, ხო? თუ შენ ხარ ღმერთის შვილი და ახლენ სასწაულებს პელიუს ღმერთი შენთან არის. და როდესაც შენ მიხედი იმ მომენტს, როდესაც კულმინაცია არის უკვე, აი წამებში უნდა მოკვდე. ხო? და შენ გინდა დააჯერო, რომ შენი ღმერთი აი ამ ხალხს დააჯერო, ბრბოს თუ გინდა სიტყვაზე, რომ დააჯერო, რომ შენი ღმერთი არის მართლა სასწაული. და უმეტეს იმაზე, რომელიც იმ შავ ღმერთს უნდა აჯობოს, ხო? ამაზე უკეთესი მომენტი, რომ შენ დაამტკიცო მეტი სასწაული და უძლებელობა, ამაზე უნიკალური შანსი არ არსებობს. როდესაც აი კი ბატონო, გიღალატეს, გაფშოლტეს, ჯვარზე გაგაჭედეს და წამებში კვდები. გესმით? წამებში კვდები. ამაზე გეუბნებით, აი როგორ გითხარ, უნიკალურზე უნიკალური მომენტია, რომ შენს დაამტკიცო, რომ თხოვო ღმერთს. რომში გადმოხვიდე ჯურიდან. თქვენ წარმოიდგინეთ ახლა რა მოხდებოდა. არა მარტო ის ხალხი, რომელიც ქრისტეს მოძლებდა, ნუ გასაგები ისინი დაიჯერებდნენ ამას, ხო? ანუ ფაქტი მოხდებოდა, ხო? მაგრამ იმათ გარდა ისინი, რომელიც აი მრევლოზავრე რომ მოყვებოდა სინოდის ხალხი, რომელიც ჯვარცმს აი მოუწოდებდნენ, ისინიც და ის ჯალათებიც, რომელიც მას მოკონ ჯვარზე გააცვეს, ისინიც კი ფეხრთით დაეცემოდნენ ქრისტეს ქვეშ ხალხო. და იმ წამსვე აღიარებდნენ ქრისტეს ღმერთს.
რატომ იტო ასე სასაუბრე არ მოხდა რა კაცო იმ კარი აღადგინა ყველაფერი მაგრამ გეუბნებით აი როდესაც თვითონ ხდება ღმერთი შვილი ხო და ეს რო გაიკეთებინა იმის მაგივრად ადამიანი მოკლა ჯვარს არადა ეხა რას ვთქვი ამ საქციელით წერტილი დაესმებოდა იმას ასა ჩვენ ვამბობთ ყოველთვის რომ ბოროცა ძლია კეთილბან არსება მისი გძელია დამთავრდებოდა ყველაფერი ხანხნო და ყველა იწუნებდა აბსოლუტურად ის სისხლის რომ ჯალათის ის კაიაფას და ყველაფერი ფერხთით ქვეწარმავალივით ბიწაზე იქნებოდნენ გაშოლტენ რამე არასოს ვამბობ ეხა მეორე მხარე. აი ღმერთი არის და შვილი მისი. პრინციპში ყველა ღმერთი შვილი ვარ, მაგრამ ნუ ვინაიდან ეხა ეს მომენტია დაფიქსირებული ქრისტესა, ხო? და როდესაც აგზავნი შენ კაცობრიობის მოსაბრუნებლად, კი ბატონო, იწვალა, იტანჯა ყველაფერი, ასე ვთქვათ, მიიყვან იმდონენდეც რომ ჯვარსაცვი მოაცმევინა ხალხს. ხო? აში ღმერთმა რატო დაუშვა ეს? აი გეკითხებით, ღმერთმა რატო დაუშვა ის, რომ ამ სატანისტების ხელით ჯვარს აცმევინა თავისი შვილი, ხალხო? თვითონ, აი ქრისტეს არ ეთხოვა სიტყვაზე. თვითონ რატო დაუშვა ღმერთმა ხალხო ეს? გესმით ახლა მე ღმერთისადმი კი არა მაგ ხალხო ისეთი არ გამიგოთ ახლა ისე რა ქვია რამე მას ვარ პრეტენზიებზე უნდა მე ვამბობ იმ დაწერილის მიმართ რომელიც ეს უკუ ღმართა დაგვიწერეს და თავში ჩაგვიდეს ის რომ ჩვენი ჯვარცმული ქრისტე თითქოს გამარჯვებულია თქო და რაფერ არის გამარჯვებული ხალხო ხომ შეიძლებოდა ქრისტე გადმოსულიყო იქიდან ცოცხლად უნებლად ხო, ახლა მკვდარი აღადგინა და ჯვარის სამწვალის იმის აღდგენას რა უნდა, ხო? თავის დაგდებოდა. გადმოსულიყო ეგენი საერთოდ დაემონებოდა ყველა ერთად. გაეგრძელებინა თავისი, ასე ვთქვათ, მოღვაწეობა, ქადაგი და ნუმერ პირველი პატრიარქი ეს იქნებოდა. თუ არა, აი დღევანდელი პოლიტიკური კოალიციური მთავრობას მაინც შექმნა. გესმით რას გეუბნებით ხალხო? ამაზე უკეთეს რა აი ეს იქნებოდა გამარჯვება კეთილს ბოროცა ძლია კეთილმან ზუსტად ეს მოხდებოდა მაშინ. თუ არა მე შენ თუ მომიკალი ჩემი ღმერთი. გაშოლტე, ჯვარსაცვე, აწამე, თავსლა დაასხი, ძმარი თავსლა დაასხი, ყველაფერი და მე მე უნები რომ აი შენი ღმერთიაო. და არ ვამბობ ხარ რომელი წინამეებში მქონდა ისა რომ მე ამის სისხსა და ხორცის სახით გვაწმემენ და გვასმენენ და მე რომ წochondებიო თურმე საწochondით ხა ხომ მიხედით რომელიმე ქრისტე მე რამე ხანია ეზიარებით ამებით რა ქვია ღვინოთი და ხორცი თვითონ ეს ეს ხორცი ქრისტეს ხორცი და სისხლიაო და რომელ ღმერთს კიდე გაგიმეორებ დედამიწაზე ბევრი ის ყოფილა კაცო ღმერთები გამიგე ქრისტემდე და ქრისტეს შემდეგაც მაგრამ არც ერთი რელიგიას ის აწერია იმათმა ღმერთმა უთხრა ხალხს დაუბარა და ეს ეწერა თავიან წმინდა წიგნებში რომ ჩემი ხორცი ჭამეთ გაასკდით ჩემი სისხლი შვიდ ღვინოს მაგიერ და მე ამით თქვენ გეშველება და ჩემამდე მოხვა და ვინ მიხვედით ერთი ქრისტემდე მითხარით ხა რომელი ერთი მიხვედით მაგრამ მე რას გეუბნებით ის რომ აი თვითონ რო გამძარი რო აი ღმერთს მხოლოდ კეთილი ადამიანი კარგი ადამიანები ჭირდება და იმიტომ მიყავსო და თუ არ კიდე მეორე ხარაც ავთქვით რომ ვინც მერც უყარს სწორედ იმას მოუნენცო სასტიკ განსაჯელსო კაცო რატო კაცო რატო რატო რაჯანდაბის გამო კაცო თუ მიყვარს პირიქით უნდა დამაჯილდოო თუ არა რატო მაწვალე რატო ტანჯავ ეს ისევე ეს შეშპაკის მოგონილია რატო შენ რომ მონა იყო ყოველთვის რატო რატომ არის ახლა ეს მონობა ამას ახლავე დაგემტკიცებ მე თქვენ ახლა მე ერთ იდეალურ ფრაგმენტებს განახებ ჩვენივე ქართული კინოდან ლონდრე რატომ მაინც და მაინც ეს ფილმი იმიტომ ჩემო კარგებო რომ
აქ რეჟისორმა შვენივრად ასახა, თუმცა არ შეხა იმ რეჟისორის თავში რა იყო და როგორ აღმოჩნდა, მაგრამ ამ ბოლო ჟამს ყველაფერი, როგორც გითხარი, ძაბრი ზემოდან ფართეა მისი თავი, მერე წვრილდება კონუსისებურად კარგად იცის და მერე აი აქ რო გამოდის წვრილი, ესე იგი ნაკადი, აი იკრიბება ყველაფერი და იქ გამოჩნდება თელი იქ 2000 წლის უკან, 3000 წლის უკან, თუნდაც 1000 წლის უკან და თუნდაც 1015 წლის უკან მოხდილი მოვლენა და ყველაფერი იქ იყრის თავს და აქ ღიავდება ყველაფერი. ეხლა ნახო ჩვენ ეს ფრაგმენტი, სადაც ესე იგი ეკლესიის მამამთავარი, ქალაქის თავი და ბიზნეს სექტორის დღევანდელი თქვათ წარმომადგენელიც და მთელი ეს ელიტა ერთად ღრეობენ სუფრაზე და იქ პასაჟურად არის ჩასმული, თითქოს ესაც ლონდრი არც არავინ არის, ვიღაცა ეუბნება თითქოს რაღაცას და თუ როგორ პასუხობენ ეგერი. უბრალოდ ეს ფრაგმენტი ვნახოთ და შემდეგ მეორე მთავარი კიდე. სასურველი ის არის, დედამიწაზე სამუდამო დამკვიდრდეს კეთილი და ეს ასეც. ხალხი წვილ უბრალოდ არაფერზე არ უთ. რა შეიძლება თქვა? მოიწვით. ეს ვიღა. რომელი პროდუქცია? რა პროდუქცია ყაფრებია თუმცა შეგვარგეს პურმარი. არა, ორი სიტყვა მინდოდა მეთქვა. ბიჭო, შენ ჩემზე ჭკვიანი, ჩემი სპირით ღმერთი ღაღადებს. აა, შენი კიდე მე ხარ და ამებე. რა იცი ვინოხარია? აცალეკლო ბიჭონიშო. რა უნდა თქვა შენ ჩემზე? ჯერეთი თუ პატიოსანი კაცი ხარ ასიმალები, რომელი? რა მნიშვნელობა აქვს, მაინც არ მისცა. გიცნო, ძალიან კარგად. უთხარი კაცო, იქნებ მართლა გიცნო, რა? რა თავს იქნებ შენ რაღაცა არ მოაყვები? ხომ ისე ახლანდელი ახალგაზრდების ამბავი, კაცო. მოიწვი. ის ხული იქნება თვადებიან. დღანა მომეწონა. ბიჭო, ბოლოს და ბოლოს გაგვაგებინე ვინ ახარ და გავასწავლოთ ეს საქმე. აგი გითხარით, არ მიცნობთ მეთქი, არ მიცნობ. ბატონო, თუ ეშმაკი ხარ, აგერ ჯვარი. რატომ გვიმწარებ ამ პურმარი? არა, ამბოსი, ეშმაკი არა ვარ. უბრალოდ ხალხისათვის მინდოდა გამეცნო თქვენი თავი. ჰა, მეტი არაფერი. ახლა ხელს აღაშენი, გაგზე. არა, აღაშენ ახლა, ფაზიერდები ეს დაიშალე. ეცო და გაშალე. შევა. ეს ერთი. ხედავის შენ რა უნდა თქვაო, ჩემზე უფრო მეტი ვინაიდან ჩემი შენიტო ღმერთი საუბრობს. გამიგედა. მე დანარჩენმა კიდე როგორ უპასუხოთ ნახეთ, ხო? ეს არის ის ტანდემური სიტუაცია, რითაც ყველა სოფლიოში, ასე ვთქვათ, არსებული თავრობები ხელმძღვანელობენ. გამიგედა. ეს იდეოლოგია ყველგან. ყველა ღმერთის სახელით ლაპარაკობს. დაატყუებს იმ ხალხს, რომ ჩვენ შენთვის გვინდა კარგი. და რა ღმერთთან ყველა ფარისებს. ეხლა ნახოთ კიდე მეორე იდეალური მომენტი, სადაც თავარი გმირი აი ამდენი ბრძოლის შემდეგ, როცა ხედავს, რომ ირგვლივ აი ესეთი გაუსაზრესი სიტუაცია, მდგომარეობა იქ, რომ შეყვარებული ყავს ეს სულიწმინდის სახით არის გაგმერიც ეხეში ჩამწვევენ, აქ ბევრი შეიძლება თემა გავშალო, მაგრამ არ საჭირო ხა და მიდის სუიციდზე, ანუ თავი უნდა ჩამოიქცეს, გესმით? და აი ამ მომენტს შეესწრებიან, ასე ვთქვათ, სწორედ ეს ტიპაჟები და დავაკვირდეთ ეხლა თუ რას უკადაგებენ ესენი. და პრინციპში მე ხა იმის ახსნა მინდა, რომ ესენი რასაც ამბობენ, ესე იგი შენისთანა კაცისთვის პატიოსანი ალალი კაცისთვის ღვთისმიერი კაცისთვის აქ ადგილი არ არისო. გესმით?
სად არის შენი ადგილი? შენი ადგილი არისო იქ, წაში. 64-ში გინდა, ხო? შენ და კაცს აქ რა უნდაო? იქ უნდა იყოსო. და ეს არ ემარე. ეს ჩვენთვის არისო. ეს სამოთხე ჩვენთვის არისო, მამაძაღლების თორე. შენ ისდანებს იქ არისო. გესმით ხახ, ხო, რას გეუბნები? მოდი ხა კიდე ერთხელ ნახოთ ეს ფრაგმენტი და მე კიდე განვაცხოთ. მამა, სწორედ. შენი ადგილი წაში. მიდი, მიდი, უნდა შენი. წაში რა მინდა, მამა? გინდა შვილო, გინდა. ცირა დავიგო, ცირა. მიცა ცირთა ხვედრია შვილო, ჩემო შენისთანა კაცი აქ ვერ გაიხარებს. თუ ცხოვრება გინდა ყველაფერი უნდა შეძლო, ყველაფერი. მგელი უნდა იყო, მგელი და მგელზეც უფრო მგელი. თუ გინდა რომ გაიმარჯვე, ისე კი ყოველთვის ხახამშრალი დარჩე. თუ საჭიროა უნდა იქურდო კიდეც, თუ საჭიროა უნდა მოიტყო კიდეც, თუ საჭიროა უნდა მოკლა კიდეც. ცხოვრება უნია შვილო. უმში კი ძლიერები იმარჩვებენ. მართავს გეუბნება, მიწა ძლიერთა ხვედრია. შენისთანა კაცი აქ ვერ გაიხარებს. ვისაც ცხოვრება უნდა, ყველაფერი უნდა შეძლოს, ყველაფერი. გელი უნდა იყოს, გელი. თუ საჭიროა უნდა იქურდო კიდეც, თუ საჭიროა უნდა მოატყუო კიდეც, თუ საჭიროა უნდა მოკლა კიდეც. ცხოვრება ომია, ომი. მართალია, მართალი, შენისთანა კაცი აქ ვერ გაიხარებს. გელი უნდა იყოს, გელი და მგელზეც უფრო მგელი. საჭიროა უნდა იქურდო კიდეც, უნდა მოკლა კიდეც. ცხოვრება ომია. თუ მოგიპარავს რამე? არ. თქვენი თუ გიტყვებს? არასოდეს. თუ გიმრუშნია შვილო. მამა, ხო და ანგელოზი ყოფილხარ და შენი ადგილი წაში ყოფი. გაყავით თავი. მიდი, მიდი. გესმით ჩემო კარგებო? ნუ პრინციპში ეს იზბრა ამ გაბრიელს, სხვადასხვა გაბრიელი კიდე როა სახლი შერჩეული რეჟისორის მიერ ეს შემთხვევით არ არის. მაგრამ სიზმარი იყო, მაგრამ ეს ხო რეალობა იყო. გამიგე? ის რეალობა, რომელიც ცხოვრებაში არსებობს. გესმით? და დღეს ეს სახეზე ჩანს. იმიტომ რომ ყველა ადამიანი, ვინც აი ესე ღვთისმიერად ცხოვრობს, მას აბითურებენ. დაეუბნებიან, რომ შენს ადგილი აქ არ არის ფიზიკო. ჩვენ ყველას მთელ კაცობრიობას ვაბითურებთ, რომ სამოთხე თურმე იქ არის. და ჯოჯოხეთი თურმე აქ არის. გესმით? და ამ ჯოჯოხეთში ვინ ბლატაობს ასე თქვათ? ნეშმაგის მოციქულები. აიგინე. ეგლის მამამთავრები, ქალაქის თავები, ნუ მთავრობები და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები. ნუ მას პლუს კიდე ყველა დაანჩინე. ხო? იმ მედიცინა ყველაფერი ეს მასში შედის. გესმით? ესე იგი, ჩვენთვის, უბრალო ხალხისთვის, იმათი გამოსახედიდან. ჩვენ არ საწლები. ჩვენი ეს 64 არის იქ და მათი 64 არის აქ. ჯოჯოხეზე ძახეთ, მაგრამ მათი გაგებულს ამ. ჩვენ 64-ს აქ მოვიწყობთო, კაცო. და შენი 64 იქ არისო და დახედეთ, აბა, ირგვლივ გაიხედეთ ამათი მანქანები, მრავალათასიანი, ტელეფონები, მრავალათასიანი ბინები. შულებისთვის სწავლებები, ყובה, ყველაფერი, ანაფორები, კვირაში რამოდენჯერ გამოცვლა? ა, ფუფუნებაში არიან, ხო? თვითონ არიან 64-ში, თვითონ აქ მოიწყეს 64, გესმით, ხო? მაგრამ ჩვენთვის კი არა. შეიძლება შენ მონახა. შენ უნდა იმ ზღაპარს დაგაჯერო, რომ აი კეთილი ადამიანი რომ მოკვდება, კარგი ადამიანი, ნუ ღმერთს ჭირდება და იმიტომ მიყავსო ღმერთს, კაცო. გესმის? დაღმერთს ვინც უყვარსო, მაგას მოუნესო სასტიკ განსაძელს. და ჩვენ კიდევ ყაბულდებით ამას. ეს არის უდიდესი აფიორა ხალხო. რომ შენთვის იწყობ აქ სხვების ხარძე 64-ს და იმას, ვისაც ღმერთთან უნდა წესმაიდად მისვლა, იმას იქნე. ის შენი ადგილი იქ არისო, კაცო. აქ რა გინდაო შენ? ჩემ გელიც უნდა იყოს მგელი და გელზეც უფრო მგელიო. გესმის? და აი ამ გაგებით 2000 წელიწადში რო გაგზარდეს, სწორედ იმიტომ არის, რომ აი ბოროტება უფრო დიდია, უფრო მრავლად არის სამყაროში, ვამბობ, მე არ ვამბობ ეს საქართველოს სამყაროში. ვიდრე სიკეთე. და ბადიოსნება. ვიდრე ჭეშმარიტი განათლება, როდესაც გაუნათლებობა უფრო კაცობს და უფრო მეტი წარმატება. კარგით, ახლა ეს საკითხი, ასე ვთქვათ,
გავხსენით ყველა დაფარული კარტი, ასე ვთქვათ, თუ რა იდიოტობაში გვამყოფეს და ეხა აქ იყო შეკითხები, ნუ ერთმა და ორმა მკითხა, ბატონო დავითიო, მირონზე რა სიტყვითო? მირონზე. Ну, ვიცით ჩვენ კარგად, რომ არის მირონდენები ხაცზე, კედელზე, ну, ბევრგან, ხო? ხანდაკებებზე და ასე შემდეგ. ეხა რა შეიძლება საქმე ჩემო გარგებო? მე წინა მასალებში, წინა ლექციებში კიდე ვთქვი ეს, რომ აი ადამიანის აზრს შეუძლია მატერიალიზება თქო. იდეასაც შეუძლია მატერიალიზება და პირიქით ახლა კიდე რომ ვილაპარაკოთ, ანუ ხატი თუ გაქვს შენ სახსრს კიდე ყოფილა ბერგან რო არის მირონდენა, ხო? თუ შენ გაქვს სახში ხატი, გააჩნია მას შენ რა გულით და რა გონებით უყურებ. გესმით, უყურებ ამბობ ჯერ, ლოცვას უსხვა მეორე ეტაპია. თუ რა ენერგიით ხარ შენ მის მიმართ დამოხტული, ვინაიდან ის ხატი იქნება თუ რაც იქნება, ქვა იქნება, რა მნიშვნელობა, ის თვითონ იღებს იმ ბიოენერგეტიკას, როგორიც შენგან მის მიმართ გამშვალული. ამიტომ იმ მატერიასაც შეუძლება სულიერება მიიღოს. გესმით? მაგრამ იმ შემთხვევაში კიდე გიმეორებ, თუ შენ ხარ დადებითი ენერგეტიკით მის მიმართ მიმართული, თქო. გესმით? აი ამ მომენტში მყარდება სამწერტილოვანი, ასე ვთქვათ, რაღაც კონტაქტი. შენსა, ხაცსა და ზენარ ძალასა. სწორედ ამ შემთხვევაში მესამე ძალა ის ზენარი ძალა ჩაერთვება და შენ რაღაცნაირად მიგანიშნებს, რომ შენ რაღაცნაირად მოხვიდე აზრზე. ან ეს იქნება ჩევი სახით იქნება, ან იქნება ეს მინიშნების სახით, ან სიტყვაზე რაღაცა გადასაწყვეტი გააკ და ვერ წვიტავ და აი გადმოვიდა ხაც, ასე ვთქვათ, მირონდა. და ეს უკვე მინიშნება იქნება, ან სიტყვაზე გააკ ორჭოპობა რაღაც საკითხის მიმართ, სერიოზული რაღაც გადასაწყვეტი გააკ, გავაკეთო და არ გავაკეთო. უნდა მეცეუნები, ხო, შეიძლება ხათან სულ ადგა, სულ არ მოსულო, ხო? უბრალოდ ისე ამბობ შენებურად, რომ ეს ასე გავაკეთო თუ არა, რაღაცა ნიშანი მომეცი ღმერთო, გამიგე და მიდიხარ ერთდილას, ანუ საღამოს არა აღმნიშვნელობა თუ ვთვისით და ხაზზე არის მირონის წვეთები, ხო? ნუ ეს ბუნებრივად უკვე ნიშანია. გესმით რას ვამბობ? ანუ პირიქით კიდე არის, ურთიერთ გამურიცხავი ეს არის, თუ შენ შეგიძლია ადამიანს შენი აზრი დატვირთო ისეთნაირად, რომ ის გამატერიალიზდეს, აგრეთვე მატერია შეუძლია, რომ აზრი და სული, ასე ვთქვათ, აღინოს. ეს არის ურთიერთკავშირი მატერიასა და მატერიალურსა და სულიერ შორის, აი ხორცელსა და სულიერ შორის. ვინ კი ბატონო, ჩვენ ხორცელი ვართ, მაგრამ სულიერი პიროვნებები ვართ და ამ სულის კონტაქტს და გონების კონტაქტს აქვს დიდი ვიბრაციული ძალა. ამიტომ ამას აქვს თავისი მრიცხველიც და მნიშვნელიც. მაგრამ არ შემიძლია რო არ თქვა ევროპაში, საქართველოში არ ვიცი ახლა, მაგრამ ხდება ისეთი მომენტები, მაგრამ ევროპაში ხშირია, როდესაც ამას სპეციალურად აკეთებს. დია, თუ როგორ ახლა მაგ ტექნოლოგიას ახლა რა უნდა ახლა? მაგი არ არის, რა ქვია, დიდი ფილოსოფია მაგის გაკეთება, რომ როგორ წარმოადგენენ მირონი და ისე რა ქვია. ეს ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. მაგრამ გეტყვით, საქართველოში კიდე ბევრგან მოხდა ასეთ შემთხვევა, როდესაც ოჯახში 1, 2, 10, 20, 30 ტელევიზიაში იყო ესეთ სიტუაციები, რომ გამოვიდა მირონი, ასე ვთქვა, და ნუ ოჯახის წევრებმა იქნა, უი მე ეს რაღაც სასწაულ მოქმედი ხატია და უნდა წავიღო ეკლესიაში. ეკლესიის დადეს და იქვე დაამთავრა მირონდენა. გამიგეთ? რატომ? იმიტომ, რომ გურჯულოები დახვდნენ. იქ ვეღარ ნახა მატერია, ვეღარ ნახა ის თავისი აურა, კონტაქტორი ვერ ნახა, რომელიც ისეთ ვიბრაციას გამოშვი, ისეთ ენერგეტიკას დადებით და კეთილ მას ენერგეტიკას გამოცემდა და მან დაკარგა კონტაქტი მესამე ძალისაგან, პირველი ძალისაგან და მორჩა. არანაირი ნიშანი არ იქნა და არც მირონდენა. ეხლა ბარეღამ კიდე ვისაუბროთ ერთხელ ჯვარზე და ჯვარცმაზე. ვინაიდან არის კიდე შეკითხები, მე ხა ვაგროვებ შეკითხვა ცალკე, ხა რომ იმას აკმო ჯამში ერთი მამდე მომყავს რა მოკლედ რო. შეიძლება თუ არაო ჯვარცმის წარება ვიკაცო. ეს რამდენჯერ ავხსენი შემოგარგებო?
რომ ჯვარცმა არის კატეგორიულად მიუღებელი, თუ რატომ, რა ვიცი, მითხარით, მომწერეთ პირაჭი, კაცო და ჩაგიგდებ, ხა, ორჯერ რო არ ვილაპარაკო, ხო? და კიდევ ერთხელ აგიხსნით, რომ ჯვარცმის, მით უმეტეს ჯვარცმის, არ მომბო კაცო ჯვარცმა. ჯვარცმა არის, როგორ გითხრათ, ხა? აი, უარყოფითი ენერგეტიკის მატარებელი. რატომ? იმიტომ რომ იმ ჯვარზე, რომელსაც ჩემი ღმერთი ჯვარსაცვლის აჭამას და მოკლეს, ეს არის კატეგორიულად მიუღებელი და მით უმეტეს კიდე იმიტომ რომ შენ ეს გიგიდი აგერა გულზე სადაც აქ იმყოფება გულის ენერგეტიკული ცენტრი ადამიანო ეხა ისევ იდურ ფილოსოფიას გაგახსენებთ იმიტომ რომ ჩვენ არა გვაქვს ამის ფილოსოფია გამიგეთ ინდურ ცივილიზაციაში იყო ეს ცოდნა და რატო ეხა გულმკერდის არე მდებარეობა და მახასიათებლები რა ცენტრია ეს გზნობელობა, თანაგზნობა, სინაზე, გულსველობა, სიყვარული, შიმშვიდე და ერთგულება. თავარი აქცენტი კი რაზედაც კეთდება, ეს არის სიყვარული. გადა, ეს სიყვარული მის ღმერთი პირველი არის უნდა გიყვარდეს, ხო? ესე. და როდესაც მე ეს ადგილი უარყოფითი ენერგეტიკით მაგ დაფარული, რა თქმა უნდა, ის ყველაფერი რაც ახლა ჩამოთვალე, დაკრა. გაქრებოდა, რა იქნებოდა აბა? და გაქრა ის მთავარი აქცენტი, რაც არის მოცემული. სიყვარული. და თუ სიყვარული დაკარგე, შენ დაკარგე ღმერთი. მორჩა. წერტილი. აი ამიტომაც ჩვენ ასე უმართვებს, გვიჭირს დღეს ჭეშმარიტი რეალობის აღქმა. აქ არის ჩაკრა, მთავარი ჩაკრა. და ესეც ინდური ფილოსოფიიდან, მოკლედ მე ვისაც რამე თუ აინტერესებს, დაგუგლეთ და ნახეთ ყველაფერს მე მომეკითხები. კარგით, ამით მოვჩეთ კიდე ეს ნაწილი და გადავიდეთ შემდეგ ნაწილებზე.